Mogesson ნებით მეგობრებო, როგორც იქნა ჩამოგვივიდა ხომაკი თავისი შტატივით დამჭერით, ასე ვთქვათ. ანუ ვინც არის ხომაკი რა არის, ეს არის მწვანე ფონი უკან სტრიმების დროს, რომ ანუ ცოტა სილამაზე შევმატოთ ჩვენ სტრიმებს. და მოკლედ მოდით გამიხილოთ ეხლა რა არის ყუთში, როგორი ფორმით ჩამოდის, რა ჯდება მის ჩამოტანა და ასე შემდეგ. და ასევე გასწავლით როგორ დააყენოთ OBS-ის საშუალებით ჩვენი ხომაკი. კარგი, მოდით ეხლა შევუფროთ ჩვენს ფუთებს. აი, როგორც ხედავთ, ჩამოვიდა სამი ლიფტი. ეს არის მწვანე ფონი, თვითონ ხომაკი, ესეთი დიდი ნაჭერი არის და თვითონ ეს შტატივები. რაც შეეხება ჩამოტანის საფასურს, ჩამოტანის ტურისტული ძალიან ბევრი გამოვიდა, ანუ ამის საფასური იყო, ასე ვთქვათ, და 110 ლარი იყო ამის ჩამოტანის თანხა, ძალიან ძიმე არის და თვითონ ხომაკი ღირს, სადღაც დაახლოებით თვალწდები 70 დოლარამდე. Ну плюс ანუ ეს სამი ერთად იყო რა, 70 დოლარამდე არის ეს სამი ერთად. მოდი ჯერ გავნახოთ დამჭერები ხომაკი ჩვენი, ანუ ეს ნაჭერი დავაფიქსირებთ. აი ესეთი 6 წალი ესეთი დიდი დამჭერი მოყვება. ეხლა გავხსნით ახლა ჩვენებთ. დავიეჟე. ესეთი დამჭერები. მოდით ახლა გავხსნათ. გაჩვენებთ დეტალურად როგორ გამოიყოფა ოახში. თიჩ თუ არ გავიყარე კავშირი. ეს გამოიყურება ჩვენი დამჭერები არის 6 ცალი. ისეთ ჩვენი დამჭერები. და ამას ანუ ყველაფერს გაჩვენებთ მე მეგობრებო. როგორ უნდა დავაყენოთ, როგორ უნდა დავაფიქსიროთ და ასე შემდეგ. და ამასაც ნახავთ რა შედაგვჭირდება. კარგით, რა შეიძლება ეს დამჭერებს მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს თავარ გმირზე, ასე ვთქვათ, ჩვენი მიმოხილვის, გვანდელი მიმოხილვის, ეს არის ჩვენი ხრომაკები. ეს როგორ ჩანს, საკმაოდ დიდი ნაჭერია. ესეთი ნაჭერია. მოდი დანაჭერს ცოტა მოგვიანებით გავხსნით. მოდი ახლა გადავიდეთ ჯერ ჩვენ შტატივებზე, ანუ დანჭერებზე. მეგობრებო, ეს ახლა ამის გამოწერა აუცილებელი არ არის. ანუ ამის გაკეთება თქვენ თვითონაც მარტივად შეგიძლიათ რა, ანუ ამ დანჭერების გაკეთება, მაგრამ ნუ მე ვამჯობინე მაინც. აქცია იყო მით უმეტეს სამი ერთად. მე აღწერაში დავდებ ამის ლინკს, მეგობრებო, ცოტა არ მახსოვს აღიდა. და ვისაც გაინტერესებს, გადადით და ნახეთ. და ამ кайფასი იყო და ბარი გამოვიწერე ეს დაჭერები, სიმწოლო ამის გაკეთების ხა თავი მე ნამდვილად არ მქონდა. მჯობია. მომჯობინე გამზადებული გამომეწერა. აი ესე გამოიყურება. დაწყობილ მდგომარეობაში. ეს კონტაქტებია მაგათი. და ანუ ეს არის ინსტრუქცია, მცირე ინსტრუქცია, ანუ ეს როგორ იწყობა. Ну. ეს რაღაც გამოდის ბოლოს. Ну, მოკლედ ამას ხა გაჩვენოთ ყველაფერს, შე. ნახოთ რა ეს როგორ დის. ანალიზებს და აწყობასაც გაჩვენოთ. კარგით, მოდით ხა დავიწყოთ. ო, რა მომბა კეიში, ეს ფაული. ეს მაგრამ ძალიან ძიმეა, მეგობრებო. აი თვალწინ ეს ჩავდა ძება, როგორც თუ ისე. აი ესეთი შტატივი არის. აი ესე. შვენივად. ჩა ეს და აქედან არეგულირებთ ეს სიმაღლეს და რავი ასე შემდეგ. საკმაოდ აი ფიქსატორები აქვს, ჩამკეტები და ასე შემდეგ, ამას მე მეთუ გავერკვევი რა არის, როგორ არის. აი მაღლა ეს ჩამკეტები აქვს, ანუ აი ესე, მაგრამ ჩვენ დაგჭირდება დაახლოებით აი ეს სიმაღლე. ხო. აი სიმაღლე დაგჭირდება, ესე იქიდან მეორე.
დავაფიქსირო. ნაიად ფიქსირდება. ძალიან კარგი. ხო, ეს ერთი მოწეთ ამერიკა მეორე. მეორეც იგივე ფეხია. ასე გმინდოდა გამოწერა განათებისაც. ანუ softbox-ები კონტროლსები, მაგრამ როგორც ხედავთ, აქ ისეთი განლაგება არ მოქმედა ხის. რო აქ softbox-ები დავდგა, იმიტომ რომ ეცალა დამიდგა აი აქ. როგორც ხედავთ, ადგილი არ არის. და მომავალში მე თუ გადავედი სამნე სხვა ოთახში გადავიტანე ეს ან რაღაც ეგეთი, მე მინდა რომ ჩემი პატარასტუდია მოვაკეთო, მაგრამ რაღაც იქნება თორაჯე. ну мне в общем случае я имею в виду какой-то იქნება მე რომ განათებასაც გამოვიწერ და ну ბგ რაღაცა საინტერესო რაცებსაც. კარგი, მოდი ხო გამოვალოთ ესენი. და შევუდგეთ უკვე აწყობას. რომ ეს ძალიან მაინტერესებს უკვე რა გამო. და ალბათ თქვენს გაინტერესებთ. ხო. ესე. ეს რა გამოვაგე? და მოკლონდა. აი ეს თუ გავდოთ ახლა ესე. ხო. ხალბონი ინსტრუქცია დაგჭირდება. რა თანდიმით არ უნდა დავაკეთოთ? ასულები AB ანუ ეს როა შეგეშავოს ალბათ. კარგი, მე თუ დავწუთ აწყობა. AB აჰა, ისე. ისაბარი. ეს. ოღონდ ჯერ ჩვენ თუ შევეცდებით აწყობას, მე თვითონ გაგვიჭირდა მე ინსტრუქციაში ჩავიხედებით რა. ოპ. Ца. Ага. Ну, всё, ито. Ки, моды инструкция ещё вот. Какой შემთხვევაშიც? Ага. Это дальше я хотел. Ки, эс. Ага. შემოგა საგები. კაი. გავერკვიეთ. ესე. მოდი ხა დავაზობთ ამას. სოზუკის ნიუშ. აუს. ხო, მომი საკმარისია, მე ამან დაგჭირდება. და. ძიძე ზარ ა. ნუ ზრა მოხსნით. მე მერე რომ მოხსნი რა. ეს პირიქით თუ დამეკნა ვიჭებ. მიხვდი ეგრევე რაღაც ვერ იყოს საქმე. ეს უდა ჩაგვესვა. აი აქ ეს. და я уже понял. აი ყო ჩაგვესვა.
დრო და იაპონურ. აი, აი ზუსტად დააჟდა, იმიტომ ეს გამიკვირდა რაც ის რო იყო დარჩენილი ის. ადგილი მეთქი რატო ვთქვი. ну могли тогда уж вот сейчас чем первый помоке на компании ну мой говорю а он сам вот это хотел бы вот а если у него очень большой получается стой стой то он дигам ты что он тебе тут ამის ორი აღარ დაგჭირდება, მაგრამ ის ძალიან დიდი გამოდის უკვე, ამაქ ხელ ამდულად არ მიდა. ანუ საკმაოდ დიდი ის არის და თვითონ დამჭერი. ძალიან კარგი, ანუ ნებისმიერ ზომაზე შეგიძლიათ მეგობრებო დავაკეთოთ. მაგრამ ეს მინიმალურია ხო რა, ამაზე პატარა ეხლა. ნუ ფიზიკურად შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ თვითონ ეს ვერ დააფიქსირებს ამას რა. ესთანეთ მოუშვებთ. ყველაფერი არის ხარისხიანად გაკეთებული, როგორც ყველაზე მთავარია. კონსტრუქცია თვითონ ყველაფერი კარგად არის და მაღალ დონეზეა. ნუ ამას ხა დიდი დატვირთვა არ ექნება, ამ დიდი სიმძიმე არ იქნება ამაზე ხა. უბრალოდ ნაჭერდა გადავკიდოთ ხრომაკეიჩვი. მაგრამ ნუ მაინც ასიამოვნო როცა ესეთი ხარისხიანი ნიტია და ასე ვთქვი, კონსტრუქცია. კარგი, რა შეიძლება ეს უკვე? ეს სამჭერს შტატივს. და მოდი ხა გადავიდეთ თვითონ ხრომაკეიზე. ნუ აქ დიდი გასახილული ესეთი რაღაც არის. ანუ ეს უბრალოდ ნაჭერია, მაგრამ ნუ ესეთი ნაჭერი რა იაგეს იქ და ყოველთვის ცოტა ხანი მომწადეთ. აი ესეთი პატარა ინსტრუქცია გაკაც. ეს არის მწარე ფერი. შეგახსენეთ მეგობრებო რომ ხრომაკეი არსებობს ასევე ლურჯ ფერში და არსებობს ასევე წითელ ფერში. ანუ ეს სამი ფერი გამოიყენება. ნუ ყველაზე ესეთი ხადავოი, ასე თქო თუ ხეშაც ვთქვა, არის მწვანე ფერი. აი როგორც ხედავთ, ასევე შეგიძლიათ სხვა ნაჭერიც გამოიყენოთ, არ არის საოცრებელი გამოიწეროთ რაღაც. არაფერი განსაკუთრებული ამ ნაჭერში არ არის. უბრალოდ რეკომენდირებული არის, ან იყოს მათავი, ან არ ზინავდეს თუ როგორ თქვა, აი ვიცი, ან აი ნუ მიხვდებით ალბათ. არ უნდა ირეკლავდეს და ანუ სლიპინა უნდა იყოს, აი ესე ვთქვათ, მატოვი უნდა იყოს, მაგრამ თორო რაც შეიძლება ნაკლები შუფი აირეკლოს. ხო, აი ესეთი ნაჭერია, ვუატყობ ძალიან დიდი ნაჭერია ეს ახლა და აბრუნო და რაღაცნაირად უნდა მოვარგოთ ამ ზომას სპარდონებში. ნინა პროსტინა ანუ უმჯობესია რომ გააუთავოთ ეს ახლა, მაგრამ ჯერ ესე ვწდი. პრო ბევრი ამბობს რომ გაუთავება უნდა და აკეთებს ერთ დოკუმენტს უკვე ასე შენ. აი ნახეთ რა სიგძეა, რა ხდება. ამას უყურე. რა შეგადაიქეთ ხელა. აა რა სიგძეა. ნუ მე ხომ ამას ზოას მოვალით მეგობრებო და დაგიბრუნდებით შემდეგ უკვე გამზადებული ასე თქო ჩვენი ხომაკით. მირო მოგვიეთ მეგობრებო, აი ესეთ გამოგვივიდა საბოლოო შედეგი. მე ხა პროფესიონალურად არ არის, რა თქმა უნდა, მოწყობილი გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ნუ რა ვცნახე ახლა OBS-ში, გავასწორეთ ასე თუ ისე. ამ ვიდეოს დავურთავთ ამ ინსტრუქციას, როგორ დავაყენოთ და მინდა ყოველთვის მოიაციოთ მეგობრებო, რაც ყველაზე მთავარია, განათებას. განათებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. პატარა რაღაცა, ასე ვთქვათ, ნატურასავით ან ეგეწოდებული ნაჩნიკი მაინც დაიდგით. რო უთხავდეს შუქი თქვენს ხრომაკეის, თორე ნუ რაღაც რაღაც ხარვეზები არის, ამას მე გაჩვენებთ მე. და რაც შეიძლება გაუთავებას, ანუ გაუთავებით, კარგია თუ გაუთავებთ, მაგრამ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ რაც ახლა მე ნახე, არანაირი ხარვეზებს არ აძლევს ეს ნაკეცე. ნუ ვიზუალური ის არის რა, ესეთი უთვალსაზრისით რა თქმა უნდა გაუთავებული ხო ლამაზია. ამას მე გაუთავებ. მე რა, ჩემ მეუღლე გაუთავებს. ესეა. ეს დამჭერიც ესეა.
სასგებობნებოთი ცოტა მომაგრეთ. Ну всё, нам за Paris Trimis тут полафери амасмере ცოტა არკეთ მოუწევ. Да, ига. Я ехать ცოტა ხარში რა ახლა. Дальше ჩვენთან გაჩვენეთ თუ როგორ და გავაკეთოთ უკვე полафери პროგრამულად, ანუ полафери ეს არ არის, ანუ პროგრამოთ თუ კიდე თავისი რაღაც ნიუანსები აქვს. ასე რომ ბიჭებო დარჩით და ეხლა გავაკეთე პატარა ჯარას და გიბონდებით უკვე დესკტოპიდან. მოგესალმებით მეგობრებო, მე თქვენ ახლა გასწავლით თუ როგორ დავაყენოთ პროგრამულად Chroma Key, ან როგორ დავაკონფიგურიროთ და ასე შემდეგ. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება Broadcaster პროგრამა, OBS, ალბათ ბევრმა იცით ეს პროგრამა. ამ პროგრამის საშუალებით მე, ანუ ვრთავ სტრიმებს, ასე ვთქვათ. ასევე ამ პროგრამით შეგვიძლია ვიდეოების გადაღება, მაგრამ ნუ ვიდეოებისთვის ეს პროგრამა ცოტა ისეთია. სტრიმინგისთვის ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო არის ეს პროგრამა. Ну, მოკლედ. პირველ რიგში ასაც ვაკეთებ თავთან პროგრამას, რა თქმა უნდა. შემდეგ, ну, აქ ახლა მე დამატებული მაქვს, უკვე თქვენ ყურადღება არ მიაქციოთ. აქ დავაწებით პლუს და ну, ავირჩევთ ახალ სცენას მაგალითად და გაჩდება ესეთი რაღაცა აი ამ განყოფილებაში. მე რუსულად მაქვს ახლა მეგობრებო. ამიტომ ну, თანმიმდევრობა ერთია, ახლა მნიშვნელობა არ აქვს ინგლისური, რუსული, მე შეადარებთ, ვისაც ინგლისურად გეკნებათ და ну, პრობლემა არ არის ეს. ხო, ანუ შევქრით ამ სცენას, შემდეგ გამოგვიგდებს ესეთ ანუ დაყოფილებას, აი აქ ესე და აქ ნამდვილად დავამატებთ დავამატებთ სახვათ ეკრანა ესეთ რაღაცას. მე უკვე დამატებული მაქვს, მე აქ ახლა ბევრი რამე მაქვს დამატებული და ანუ სახვათ ეკრანას დავაწებით, გამოგვიჩენს უკვე ჩვენს მონიტორს, აი ესე, აი ჩვენი მონიტორია. შემდეგ ამას კიდე დავამატებთ, დავაწებით პლუს, დავამატებთ აი ამას. უსწრებითო სახვათა ვიდეო. ანუ ეს არის ჩვენი უკვე ვებკამერა. რის საშუალებითაც ჩვენ უკვე ანუ ვაწარმოებთ ფეისკამ, ასე ვთქვათ რა, ვებკამერა. და ანუ ვამატებთ ვებკამერას, ანუ მე დავარქვი აქ ვებკამერა, როგორც ხედავთ, დამატებული მაქვს და აი ესეთნაირად გამოჩდება. ეს შეგვიძლია მე ვმართოთ ავწიოთ ზევით, მარცხნივ, მარჯვნივ, რა, სადაც კი გინდათ, ასევე შეგვიძლია ზომების შემცირება, გაზრდა პირიქით და ასე შემდეგ. მოდი ხომ გავცდი ზომას ცოტა ისე, რომ კარგად ჩანდეს. კიდევ ერთხელ გავუმარჯოს. ხო და ანუ ეხლა რა შევებით? შევდივართ ვებკამერაში, ვაწვევით მარჯვენა ღილაკს. და შევდივართ ასეთ განყოფილებაში, რომელსაც ქვია ფილტრი, ანუ ფილტრები. ხო, გადავდივართ აი ესეთ, ანუ კიდევ ესეთ ფანჯარას უფრო სწორედ და შემდეგ აქაც ვაწვევით პლუს და აქ უკვე ვამატებთ Chroma Key, სპეციალური განყოფილება Chroma Key-ისთვის. და ვაწვევით Chroma Key-ის და ვამატებთ. და აი როგორც ხედავთ, უკვე თავისით. აი როგორც ხედავთ, თავისი ეფექტი გა ანუ შეძეთ ხო ესე. აჰა, ანუ ოფის დაკონფიგურება საკჭირდება ისე, ისე რა. Ну, მაინც რაღაცები დაკჭირდება. ეხლა თუ ხელი შევლება და გასწავლით ამ ყველაფერს. პირველ რიგში ასე თქვა მივაქციოთ ყურადღება მეგობრებო, ანუ ეს ასე ვთქვათ, აი ეს მაჩვენებლები ყოველასთვის იქნება ინდივიდუალური, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია იმით თუ რა განათება გაქვთ სახში, ანუ რა განლაგებით გაქვთ კამერა და ასე შემდეგ. ანუ ზუსტად ჩემნაირ ანუ ჩემნაირ პარამეტრებს ნუ გამოიყენებთ, იმიტომ რომ შეიძლება არ გამოგადგეთ ეს პარამეტრები და ასე შემდეგ. კარგი, დავიწყოთ ხა პირველი განყოფილებით, აქ როგორც ხედავთ არის ფერი, Chroma Key-ის ფერი. აი არის აქ აქ არის ზილიონი, ანუ ჩვენ როგორც გვაქვს წვანე, მე არის ლურჯი და მე უკვე მოდის ესე ვთქვათ purple, როგორ არის იასამნისფერი. იასამნისფერი. ხო და ასევე არის აქ custom, ანუ შევდივართ და აქ ენან ვირჩევ ჩვენ ფერს. აი რა ფერსაც გვინდა დავაყენებთ ესეთნაირად რა ვიცი. ხო. ანუ ეს შესაძლებლობა გვაქვს. მაგრამ ჩვენ ვირჩევთ რა თქმა უნდა წვანეს. ხო, ანუ პირველ განყოფილებაში ეყურეთ. აქ უნდა დავარეგულიროთ ყველაფერი დეტალებში, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ხარისხიანად ჩანდეს ყველაფერი ჩვენ სტრიმებზე. ანუ არ შეიძლება ძალიან ცოტა და ძალიან ბევრი. როგორც ხედავთ, ბევრი მოგივიდა გავქრები საერთოდ. ო, ასახი მაგე. ესე ხო რა სტრიმო ბიჭებო? ჰო. აი, აი. მოკლედ. აი ესე. აი ერთი მინუსი არის აი ამ სკამის რა, აი როგორც ხედავთ აი მეებში, წვანეა ჩემი სკამის და აი ნახეთ. გამჭირვალე ესეც. Ну რაღაცას მოუხერხებ ამას მე, მაგრამ რო იცოდეთ რა მე, რომ არ თქვათ რომ ეს რა არისო და რაღაც ყველაზე ხართ. კარგი, მოდი ხეს დავაკონფიგუროთ მაქსიმალურად კარგად. ხო და კიდე მეგობრებო, განათებას მიაქციეთ
დიდი ყურადღება რა, იმიტომ რომ განათება თუ არ გაქვთ კარგი, ну, ცოტა ისენი ექნება, როგორ გითხრათ. ხარვეზები ექნება რა. აი ესეთი რაღაცები ექნება, ხა როგორ ცხედავთ თქვენ. აი როგორ გითხრათ, ქართულად არ ვიცი რა ქვია ამას. Ну, მოკლედ ხომ მიხვდით რაც არის. Ану ხარვეზები ექნება, чуდი განათება თუ არის რა. Да, себе შეეცადეთ, რომ კარგად გაჭიმოთ ხომ აკეი, კარგად, რასაც ქვია, აი, კარგად და დაუთოვებული და ну, მოკლედ, რასაც ქვია მოწესრიგებული ხრომაკეი რო გქონდეთ. Да, ну, მოკლედ, აი ესნაიოთ, всё. ხრომაკეი აკეთებს თავის საქმეს. შვენივით აი ესე. Что დავაპატაროთ? Ну, стримებზე ვიქნებით, მომე. Ну, сегодня я ქვევით ცოტა როგორ ცხედავთ, აი მკუთხეში. შუქი არ ხვდება კარგად. Оп. Ага. Აი გავაკრეთ. ანუ ძალიან დეტალებში უნდა ამას მეგობრებო დაყენება. აი თითოეულ აი ციფრს დიდი მნიშვნელობა აქვს ანუ რა და აი მას დიდი ყურადღება მიაქციეთ. ხო, ანუ თუ რამე სიახლეს მე გავიგებ კიდე ამ ხრომაკეიზე კიდე შეგატყობინეთ მეგობრებო, იმიტომ რომ მეც ეს ჩემი პირველი ხრომაკეია, არანაირი შეხება არ მქონია მე ამ ხრომაკეისთან. მე თვითონაც YouTube-ით ვისწავლე, რაღაცის ვიდეო ნახე და იმ ვიდეოდან ანუ ვისწავლე ამის დაკონფიგურირება, ასე ვთქვათ. ხო, ну, всё, მეგობრებო, მოკლედ, რავი. Сул ეს იყო. დიდი ესეთი არაფერი სირთული ამაში არ არის. Значит, знаёт. Значит, камегори განჭირვალი ასეს გეუბნებოდეთ. ხო. ხო და ეს არის რა, ვიმეს თუ რამე დამატებით კითხვა გაგიჩნდებათ, მეგობრებო, კომენტარების სახით დატოვეთ და მე აუცილებლად კი პასუხებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. აბა, კარგად. ნახვამდის.